მეორე დღე ავღანეთში ჰელმანდის პროვინციის ქალაქ სანგინში შეტაკებები მიმდინარეობს. სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქალაქი თითქმის მთლიანად თალიბებმა დაიკავეს. ადგილობრივები ავღანეთის ჯარის მხრიდან მსხვერპლის შესახებ საუბრობენ. ავღანური ძალების დასახმარებლად გაგზავნილია ბრიტანული და ამერიკული ქვედანაყოფები. ჰელმანდის პროვინცია, სადაც ISAF-ის მისიის შესრულებისას საქართველომ ყველაზე დიდი დანაკარგი განიცა და ავღანეთის ყველაზე ცხელი რეგიონია. პროვინციის უმეტესობას თალიბები აკონტროლებენ, თუმცა ამ დრომდე ქალაქი სანგინი სახელისუფლებო ძალებს ექვემდებარებოდა. რა ხდება ამჟამად სანგინში? ნახეთ რეპორტაჟი. ჰელმანდი თალიბანის ბასტიონი ავღანეთში კვლავ შეტაკებების ეპიცენტრია. პროვინციის ქალაქი სანგინი თალიბებმა თითქმის მთლიანად აიღეს. დაჯგუფება ადმინისტრაციული შენობების უმეტესობას აკონტროლებს. ავღანეთის უსაფრთხოების ძალები ამ რაიონში ოპერაციას ატარებენ. ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი მათი დამარცხება და ავღანეთის დაცვა. ჩვენ ამ რაიონიდან თალიბანის გასაძევებლად ვიბრძვით. ამ წუთებში ამ რაიონს თალიბანი აკონტროლებს. ავღანელი სამხედროების დასახმარებლად ქალაქში ბრიტანული ელიტური ქვედანაყოფი და ამერიკული სპეცდანიშნულების რაზმი გაგზავნეს, თუმცა უცხოელი სამხედროები უშუალოდ ბრძოლაში არ ჩაერთვებიან. ამჟამად ჰელმანდში აღარ იმყოფებიან ქართველი სამხედროები. მათ პროვინცია ISAF-ის მისიის დასრულებასთან ერთად დატოვეს. ჩვენ ჰელმანდის პროვინციაში არა ვართ. საშესაბამისად იქ ქართული სამხედროები არ არის. და კიდევ ერთი მე. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ავღანეთში სადაც ჩვენ ვართ, იქ სიმშვიდეა, ეს იქ არის ომი. ISAF-ის მისიის შესრულებისას გარდაცვლილი 29 ქართველი სამხედრო მოსამსახურე სწორედ ჰელმანდში დაიღუპა. სანგინი ამ პროვინციის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქალაქია. ის ჰელმანდის ცენტრს ჩრდილოეთ რაიონებთან აკავშირებს. ქალაქის დაკავებით თალიბები დაუბრკოლებლად შეძლებენ ჩრდილოეთით გადაადგილებას და სხვადასხვა რაიონში დისლოცირებული სამხედრო ქვედანაყოფების მომარაგების გზებს გააკონტროლებენ. სანგინი ოპიუმის წარმოების ცენტრიცაა, რაც მას ტერორისტებისთვის კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. მე სახლის სახურავზე ვმუშაობ, თავდასხმების მეშინია. ჩვენი მისამართით ისვრიან, სახლს უკვე არაერთი ტყვია მოხდა. სანგინში შეტაკებების დაწყებამდე სამი დღით ადრე ავღანეთს მოულოდნელი ვიზიტით ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი ეწვია. ეშტონ კარტერი ავღანელებს მხარდაჭერის გაგრძელებას დაპირდა. მინდა ავღანელ ხალხს მიუმართო. ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. ჩვენ თქვენთან ერთად ძალის ხმევას არ დავიშურებთ იმისთვის, რომ გავაკეთოთ ის, რასაც დაგპირდით. მიუცეთ ავღანელ ხალხს ნათელი მომავალი. კარტერის ვიზიტის დასრულების შემდეგ მალევე ბაღრამში ამერიკულ ბაზასთან თალიბმა ტერორისტმა თავი აიფეთქა, რასაც 6 უცხოელი ჯარისკაცი ემსხვერპლა. ISAF-ის მისიის დასრულების შემდეგ ავღანეთში 12,000-იანი საერთაშორისო კონტინგენტი დარჩა. საქართველო კვლავ ავღანეთში ნატოს მისიის ერთ-ერთი უმსხვილესი კონტრიბუტორია. მისია მტკიცე მხარდაჭერა 2015 წლის ბოლოს უნდა დასრულებულიყო. თუმცა ქვეყანაში თალიბანის გააქტიურების გამო ნატომ მისიის კიდევ ერთი წლით გაგრძელების გადაწყვეტილება მიიღო.